გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევ იმას, რაც მიყვარს ყველაზე ძალიან. შოპინგი მიყვარს ძალიან. რა ვიცი, ალბათ მეორეზე ეგრევე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. მუშაობა მიყვარს თქვენთვის TikTok-ზე, YouTube-ზე, რა თქმა უნდა, მიყვარს მესამეზე. Gambling არაფერს არ ვთამაშობ მაინც და მაინც ესე რომ ვთქვათ, რომ სამაგიდო თამაშებით რაღაც ისეთი. Sleep. ძილიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ აუცილებელია ორგანიზმისთვის. კოფეინი, ყავაზე არ ვგიჟდები მაინც და მაინც, ვერ ვიტყვი რომ ძალიან კოფემანი ვარო, ასე რომ სადღაც მეშვიდეზე. Gym, სპორტზალში, სპორტ დარბაზში არასოდეს არ ვყოფილვარ ისე რომ გინდა თუ არა უნდა წავიდე. ნუ ხანდახან როცა მომინდება. ისე. მერვეზე. TV, ნუ ტელევიზორიც მიყვარს, სერიალები, რაღაცა სერიალებთან მზე სულ მზირა და ნუ მოკლედ რა ვიცი, მიყვარს. რატომაც არა. გოგო ვარ ხო? ყველა გოგოს უყვარს სერიალი. Social media, social media-ც მიყვარს, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ამის გარეშე ვერ შევძლებ. ნუ რა გითხრათ, ვიდეო თამაშები, საერთოდ არ ვთამაშობ ვიდეო თამაშებს, როგორც ასეთი რომ კომპიუტერთან ტკ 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 ტელეფონში მაქვს ერთი ორი თამაში, რაღაცა ისეთი ძალიან ლაითი, ძალიან პატარა. ძალიან მეშინია ხა პირველზე რა მომივა. ამავის ვთქვათ და წავიდა. პირველზე არის იცი რაღა ჭამა, რა მეტყობა ეხლა მე რო ჭამა მიყვარს რა? რა მეტყობა, მეტყობა. არა, განა არა, მიყვარს, ძალიან მიყვარს, მაგრამ აი ამ ხელა ზომებში. მიყვარს კი, ძალიან მიყვარს გემრიელი საკვები. თუმცა პირველ ადგილზე ამას არ დავსვავდი ნამდვილად. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 500 ლაიქი, რომ მეორე ნაწილში ვნახოთ თუ რა გველოდება წინ. აბა შენიც გამოიწერე.